ექიმებისა და ექთნების ანაზღაურებაში ცვლილებები შედის. ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით განისაზღვრება ხელფასის მინიმალური ზღვარი, რომელიც ძალაში 2023 წლის 1 იანვრიდან შევა. Სიახლე ეხება სამედიცინო პერსონალს, რომელთა დამსაქმებელი კლინიკები ჩართულია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. ეს მექანიზმი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ექიმებისთვის და ექთნებისთვის დაწესდეს მინიმალური ანაზღაურება, რაც შექმნის მათთვის ღირსეული ანაზღაურების, ასევე სამუშაოს შესრულების მოტივაციის და გარკვეულწილად შრომითი დაცულობის გარანტიებს. მინიმალური ხელფასის შემოღებას ეს ემსახურება სამედიცინო პერსონალის მეტად დაცვას, რომ იმ სამუშაოს შესრულებისთვის, რომელსაც ისინი ახორციელებენ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, მათ მიიღონ ღირსეული ანაზღაურება და მათი შრომა რეალურად იყოს დაფასებული. ის მოცემულობა, რაც დღეს დააყენა სახელმწიფომ, მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით, პირადად ჩემს კლინიკაში უფრო მეტი ხელფასია დღეს, ვიდრე არის დღევანდელი მოთხოვნა. შესაბამისად, მე ვერ ვხედავ ვერანაირ რისკს.